ლუჩიანო პავაროტი ჯერ არ იცის, რომ მასთან დუეტის ჩაწერას აპირებს 20 წლის მუსასკოლელი მარიამ ხუთაძე. დიდი ტენორის პარტნიორობისა რა გითხრათ, მაგრამ როგორც მარიამი გვპირდება 15 წუთში პავაროტის, ისეთ ხასიათზე დააყენებს, რომ ხლად დავიწყებს სიბერესა და ზედმეტ წონას. და კიდევ ერთი, მარიამ სურ ცხოვრება ისე გაატაროს, რომ მისით შემდგომმა თაობებმა იანა. Şimdi mannequin'i kamuoyuna ne yapacağız?